მოგესალმებით, მე ნინა ვარ. დღევანდელ ვიდეოში მინდა განვიხილო სლოვენიური ბრენდის გორენიეს წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა და მოდი დავიწყოთ ჩაინის მოდელით, რომელიც არის სტანდარტული ზომის და მოცულობა არის ლიტრა და 700. მასალა არის პლასმასის, რომელიც არ იკეთებს ნადებს და ასევე აქვს საკმაოდ დაბალი ხმაურის დონე. გადავიდეთ ბლენდერის მოდელზე, რომელიც ასევე არის საკმაოდ მძლავრი 800 ვატიანი და მისი დახმარებით მარტივად არის შესაძლებელი ჩვენთვის ასრული პროდუქტის მომზადება, როგორც სქელი, ასევე თხელი კონსისტენციის. რაც შეეხება მინის მასალის ჭიქას, არის ლიტრა ნახევრიანი და დანა აქვს უჟანგავი ფოლადისგან დამზადებული, რომელიც არის გამძლე და ეფექტური. რაც შეეხება მის გამოყენებას, არის საკმაოდ მარტივი, ვათავსებთ პროდუქტს ჭიქაში, ვუთითებთ სიმძლავრეს და ბლენდერი ავტომატურად სწრაფად და რაც მთავარია, ეფექტურად მოგვემზადებს ჩვენთვის სასურველ პროდუქტს. გარდა ბლენდერისა, ალბათ ბევრი ჩვენგანისთვის სასურველი ნივთია ჩოპერი, რადგან მისი დახმარებით მარტივად არის შესაძლებელი ბოსტნეულის დაჭრა და დაფუცმაცება. ეს კონკრეტული მოდელი გორენიეს ბრენდის კი გახლავთ 450 ვატიანი, საკმაოდ მძლავრი და მინის მოცულობა ჭიქის გახლავთ ლიტრა და 250. გამოყენება არის ძალიან მარტივი, პროდუქტის მოთავსების შემდეგ აქვს ხილაკი, საიდანაც ვარეგულირებთ სიმძლავრეს. გადავიდეთ ტოსტერის მოდელზე, რომელიც ზედაპირიც არის დაფარული უჟანგავი ფოლადისგან, მეტალისგან და აქვს სამი ფუნქცია, როგორც ტოსტის მომზადების და გალყობის, ასევე შეთბობის ფუნქცია. სიმძლავრეები იმართება მბრუნავი რეგულატორის საშუალებით, ასევე მისი წმენდა არის მარტივი, რადგან აქვს სპეციალური ადგილი, სადაც გროვდება ნარჩენები და შეგვიძლია ძალიან მარტივად მისი გასუფთავება. და ბოლოს მინდა განვიხილო გორენიეს ბრენდის ხორცაკები, რომელიც არის 2000 ვატიანი და წუთში შესაძლებელია 2 კილო და 600 გრამი ხორცის გატარება. აქვს რივერსის ფუნქცია, ასევე დამატებით გააჩნია გადახურებისგან დაცვა, დამატებითი უსაფრთხოებისთვის და safe lock ფუნქცია. რაც შეეხება აქსესუარებს, აქვს უჟანგავი ფოლადისგან დამზადებული 3 და 8 მილიმეტრიანი საჭრელი დისკები და ასევე სოსისების დასამზადებელი თავაკი. დღეისათვის სულ ეს იყო. მე შეგახსენებთ, რომ გორენიეს სრული ასორტიმენტის შეძენა შეგიძლიათ როგორც ელიტის ნებისმიერ ფილიალში, ასევე ონლაინ i.j-ზე.